ნუ 2015 წლიდან ქართულ მიწებს ვყიდით უცხოელებზე. და ეხლა ცოტა გავამკაცრეთ ქართული მიწების გაყიდვა და ეხლა გაიგო ხალხმა და 2015 წლიდან ვყიდით. ეგ პასუხია და კიდე აქეთა გაქვთ პრეტენზია. თქვენ ნორმალურები ხართ საერთოდ და თან როგორ იცი? 2015 წლიდან ვყიდით, კაცო, ქართულ მიწებს უცხოელებზე, ვარიგებთ მოქალაქე, რა ეხლა გაბრაზდი? გაიგე? და ეხლა ხო ცოტა გავამკაცრე, აი ცოტა ერთი საბუთი დავამატე, რომელიც გჭირდება ქართული მიწების ყიდვისა და ბიჭო, დადექი წესიერად მოითხოვე, რომ გამკაცრდეს წესიერად. ე რა ის გამკაცრება ეს არის რა? არანაირი გამკაცრება. ერთწლიანი ვიზა რომ ეხლა 6 მილიარდიან ინვესტიციას არაბულ ქალაქებს რო ააშენებენ, არაბების საამიროებიდან ისინი გადაგიწყვეტენ, აგერ ერთწლიანი ვიზები ვიღაცა იმეებს, რა ქვია, მიდი გაუშვით იაფ მუშახელად ავღანელები და პაკისტანელები?